დამკვირვებელი ამწუთას არის ეს GIG ჯგუფი. დიახ. GIG ჯგუფი, რომელიც ვასაკვებს შახტში. GIG ჯგუფი, კერძო სტრუქტურაა, რომელიც. კერძო სტრუქტურა, დიახ. ანუ ვალდებული იყო ბატონო ბენო რა თქმა უნდა კერძო სტრუქტურა თუ სახელმწიფო სტრუქტურა უსაფრთხოების ნორმები კერძო სტრუქტურამ გაცილებით მეტად უნდა დაიცვას რადგან ის პასუხსაგებს და მე გამეცინა უბრალოდ 10000 ლარი ამაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ კი აუცილებლად იმიტომ რომ მე ხომ ნევანმა მითხა იქ ინტერვიუს დროს რომ ეს 10000 ლარიო არისო დასაფლავების და სასაფლაოს მოწყობის ხარჯებიო ამაზე მე დაუსვამ კითხვას თვითონ თქვენ კერძო სტრუქტურა და ესეთი გამწარება რატო იყო ლევან სახელმწიფოს მიმართ ნათქვამი უბრალოდ აი გუცფელი შეკითხვა იმიტომ იყო კი ბატონო ჯერ ირაკლისთან დავსვავ კითხვას და მე ჩვენ ვიცით რა ბიზნესი თავისთავად და თავისი სურვილით არასოდეს არ დახარჯავს იმაზე მეტს ვიდრე არ უნდა ანუ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებული არის შექმნას ის შრომის ინსპექცია რომელსაც გამუდმებით ვიძახი შექმნას არა მიანიჭოს ის უფლებები რომელიც აქვს ამ შემთხვევაში ამ შრომის ინსპექცია რო ერთი წლის წინ უკან ჩამოყალიბებული იყო რადგან ჩვენ თებერვალში ქონდა გაფიცოდა ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა იყო ამ შემთხვევაში შრომის ინსპექცია შემოვიდა და დაუკითხავდა ჩახტაში შემოვიდა და დიდი ალბათობით აღმოაჩენდა იმ დარგოებს რასაც ეს ბიჭები აკეთებდნენ და მოთხოვდა შახტას საწარმოს და ადგილობრივი უსაფრთხოების სამსახურს რომ გაეკეთებინათ იქ ღვედები ბიჭებს ანუ დაებათ ის ტრანსპორტი ჯალამბარი რითაც უნდა დაბმულიყო რა და ამ შემთხვევაში არისო რა თქმა უნდა უნდა დაეცვა რა იქ მე ეს კითხვა გამიჩნდა პირველივე წამე